გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვისწავლით აი ასეთი გულების, ბალში გულების მოქსოვას. სამი ცალი მოქსოვე. ძალიან მომწონს და მინდა გაგიზიაროთ. რამდენი ხანია ვეძებდი, როგორ მომექსოვა გული და მივაგენი მოქსოვე და ახლა თქვენ გაგიზიარებთ. ბალშია, შეგიძლია ძეთ ნემსები დაამაგროთ. ახლა გასწავლით როგორ. ავიღებთ ერთ თვალს. პირველ თვალს ასე დავამაგრებთ და ვაკეთებთ ორ თვალს, ორი ჰაეროვანი თვალი. მერე პირველ თვალში ჩავდივართ სვეტი ნამატის გარეშე სამჯერ. 1 2 3 ჰაეროვანი თვალი და მოვაბრუნებთ. პირველივე თვალში ჩავდივართ ორჯერ სვეტი, ყველა თვალი იქცევა სვეტი ნამატის გარეშე. ორჯერ ჩავდივართ ჩუაში 1 და ბოლოში კიდევ 2. ორჯერ ჩავდივართ ნამატის გარეშე სვეტს. გამოგვივიდა სულ 5 თვალი. ერთი ჰაეროვანი თვალი მოვაბრუნეთ. ისევ პირველივეში ჩავდივართ ორჯერ 1 2 3 4 5 6 და 7. კიდევ ჰაეროვანი თვალი მოვაბრუნებთ და ასე შემდეგ. მოკლედ, ახლა ეს ხო იყო 7 თვალი. 23 თვალი რო იქნება, 23 თვალი. მერე ნამატის გარეშე 4 რიგს გავივლით. აი ასე, ნახეთ, მე უკვე მოქსოვილი მაქვს 4 რიგი. ნახეთ, 23 თვალი და 4 რიგი მაქვს ასული ზემოთ. და ახლა უკვე ფორმირებას ვაკეთებთ, აი ასეთი გულის ფორმა რომ მივცეთ. ახლა ეს გულის ფორმას გასწავლით. ხო, ერთი ჰაეროვანი თვალი. პირველში რო ჩავდიოდეთ, იქ არ ჩავდივართ და მეორედან ვიწყებთ. 9 1 2 3 4 5 6 7 8 და 9. შუა სამ თვალს გადასვლას გავაკეთებთ. 1 2 3 და ისევ 9 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 და 9. ერთხელს დავტოვებთ ნაპირზე. ერთი ჰაეროვანი თვალი მოვაბრუნებთ. პირველ თვალში არ ჩავდივართ, ახლა ვაკეთებთ 7 თვალს. 1 2 3 4 5 6 და 7. აქ ერთ თვალს დავტოვებთ. აი ამ ერთ თვალს დავტოვებთ, ამიტომ აქედან გადავდივართ. უყურეთ, 1 ამ თვალზე გადავალთ. მერე შუაში ხო გავაკეთეთ 3 თვალი. 2 3 3 4 და ზევით კიდე ერთ თვალზე ავალთ. ახლა გავაკეთებთ ისევ აქეთაც 7 თვალს. 1 2 3 4 5 6 და 7. ნახეთ. ახლა გავაკეთებთ ჰაეროვან თვალს. ნახეთ როგორ არის? აი. ახლა გავაკეთებთ ჰაეროვან თვალს 1 და მოვაბრუნებთ. 7 ხო იყო, ახლა ვაკეთებთ 6. ნახეთ. აქედან ერთ პირველში არ ჩავდივართ, ჩავდივართ მეორეში. 1 2 3 4 5 6. შუაში ხო ქონდა 5 თვალი რომ გადავედი. იმ 5 თვალს ისევ გადავდივართ. 1
სამი ოთხი ერთი წამით ოთხი და ხუთი. ეხლა გადავალთ ისევ ექვსი თვალი მოვხსოვოთ ნამატის გარეში. ორი სამი ოთხი ხუთი ექვსი. ავედით ზევით. ეხლა ისევ ერთით გადმოვდივართ აქეთ. ერთი ორი სამი ოთხი ხუთი გავაკეთოთ. აქ გავაკეთოთ სამი. სამი გადასვლა. ერთი ორი სამი გადასვლა გავაკეთოთ და აქ ისევ ერთი ვაცრა ერთი ორი სამი ოთხი ხუთი. Всё, ეს მოვჭით. ნახეთ როგორი ფორმა აქვს? აი ასეთი. ეხლა ამას გარშემო შემოულით ერთ რიგს, აი აქამდე. აქამდე, რომ გავასწოროთ გვერდები. ეხლა ნახეთ. დაახლოებით უნდა გამოგივიდეთ 18 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 და 17 და 18. ეხლა წამოვედით უკან. 1 თქვენ თვითონ სადაც შეატყობთ რომ ჩასვლა შეიძლება 3 4 რომ იყოს სწორი რომ გამოვიდეს გვერდი და ლამაზად გამოვიდეს, ისე გააკეთებს თქვენ თვითონ. ნახეთ. ძალიან ადვილად ჩქარა იქსოვება. არის ძალიან ლამაზი. უცბად შეგიძლიათ მოგსოვოთ და თქვენი ახლობლები ან ბავშვები გაახაროთ. ნახეთ. მოვედით აი აქ. Всё. შეხედეთ? აი ეს. ეხლა მე მაქვს ჩემო კარგებო, მეცა აქ ცოტა ცუდად გამომივიდა, ერთს დავამატებ მე აქ კიდე თვალს. აი ესე ვიზა, რომ უფრო კარგი გამოვიდეს და ლამაზი. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Всё, ეს უკეთესია. ეხლა ნახეთ წერან გაჩვენეთ მე თქვენ ყვითელი ფერი, რომელიც უკვე წინასწარ მაქვს მოხსოვილი. და უკუღმაზე დაადებთ, ანუ აქედანაც წაღმა გამოვიდეს, აქედანაც წაღმა და დაიწყოთ გადაბმა. ნახეთ. აქედან შევედით ერთი თვალი, აქაც ზუსტად ესეთივე ადგილი ვნახოთ, სადაც ვიყავით. იყოს აქ ასე. და ნახეთ, აი ესეთი რაღაცით ვაკეთებთ. აი. აქედან ერთი. აქედან მეორე. აი ასე. აქედან ერთი, აქედან მეორე. ნახეთ რა ხდება. ჩავედით წვერში. ეხლა რა ხდება აქ წვერში? ნახეთ. აქედან გავაკეთოთ აი ასეთი ყუმწი გავუკეთოთ. თქვენ შეგიძლია ზოგმა არ გავუკეთოთ, მე უკეთებ ამ ყუმს. ნახეთ. ჰაეროვანი თვალი. 2 3 4 5 6 7 8 9 10
თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, თექვსმეტი, ჩვიდმეტი, თვრამეტი, ცხრამეტი და ოცი. აი ამას გავუკეთებთ აი აქ. ნახეთ. აი ასე ჩავამაგრებთ. ეხა შემდეგი. შემდეგი თვალი უკაცრავად. აი ასე. არა, ეს არასწორო თქენი. ხო. ამას ავდგები და ისე იქ ჩავამაგრებ, სადაც ვიყავი. ერთი წუთით. აი. აქ ხო იყო და აი აქ სიმეტრიული რო გამოვიდეს, აი აქ ჩავამაგროთ. აი ეს. აი ნახეთ რა გავაკეთე, აი. აი ეს ერთნაირი რო იყოს მეორე მხარეს. ორივე ერთი ფერი რომ არის და რო ქსოვ, მაშინ არ არის რთული გასაკეთებელი. ესე დასამთხვევი და ესე არ არის, მაგრამ როცა ორი სხვადასხვა ფერია და ზემოდან ეტყობა, მაშინ არის ცოტა ისეთი საფრთხილო გასაკეთებელი. ასე ნელა მიყვები, რომ იყოს ზუსტი. რამდენადაც რომ გააკეთეთ, თქვათ, მოგსოვეთ, ხო? ეს კიდე უფრო ცოტა ისეთია, საფრთხილო გასაკეთებელია. თუ ამაზე გამოვიდეს, თუმცა არც ისეთი, რომ ძალიან დაიღალოთ, არ დაიღლებით ნამდვილად. მეზობელს აქვს რემონტი. ძლივს მოვასწარი, რომ დამეწყო ვიდეოს ჩაწერა. ამ რემონტის გადამკიდე, მაგრამ მე მგონი ეხლა მე მინდა გაჩვენოთ უყურეთ როგორ გავაკეთეთ ეს ყველაფერი, როგორი გამოვიდა. აი შეხედეთ, აი ესეთია უკანა მხრიდან. ნახეთ რა ლამაზია, არაჩვეულებრივია. ხო, ეხლა ნახოთ აქ ერთი, აქაც ერთი. შევამოწმოთ მოიქით როგორ არის, გადასარევად არის. ეს ძაფი ჩავწიოთ შიგნით. შიგნით მოვაქციოთ. აი ასე. აი აქაც ჩავიდეთ. აქაც ჩავიდეთ. აქაც ჩავიდეთ. ნახეთ რა ლამაზია. არაჩვეულებრივი გამოვიდა. აი ნახეთ, აი ეს. ეხლა გავაკეთოთ ერთი თვალი ზედმეტად, ისევ იმ ადგილზე ჩავიდეთ, რომ კუთხე გაკეთდეს და მოვდივართ ისევ უკან. ასე დაგვეჩქარება. ნახეთ, აი ახლა დარჩა აი ეს ადგილი. ნახეთ, აი ასე. ეხლა დარჩა აი ეს ადგილი. ეხლა ჩვენ აი ამას, აი ესეთ რაღაცას გავუკეთებ, აი ასე. და აი ნახეთ, მე აქ მაქ, აი აქ უნდა ჩავყაროთ ეხლა რბილი. თქვენ შეგიძლიათ სინთიპონი გააკეთოთ, შეგიძლიათ ბამბა ჩატენოთ, რაც გინდათ ის გააკეთოთ. მე აი ესეთი რაღაცა, მაიკა მქონდა რაღაცა ესეთი, ის დამჭერი წვრილად და ამას ჩავტენი ეხლა ამაში თქვენთან ერთად. უყურეთ. აი ასე. თანაბრად გადაანაწილებთ. მე მომწონს, როდესაც აი ეს მაიკის ნაჭრებს რო ყრი ამაში, ეს მომწონს. სინთიპონი ქვეყნის იყიდება მაღაზიაში, მაგრამ როდესაც შენ თვითონ აკეთებ რაღაცას და ამას ყრი კიდე, რაღაცა შენს მოგონებას ათავსებ აი ამ გულში რაღაცნაირად. ძალიან ლამაზი მაიკა იყო წინ
რაღაც ჭრიალები ქონდა. ხო და მე მომწონდა ძალიან და ამას ახლა ჩავწერი აი აქ, აი ასე. ნახეთ როგორი ლამაზი გული გამოგვივიდა ერთად ჩვენ. აი ასე ჩავწერე. აი ასე. აი ასე. მოდი ახლა ცოტა იმას ვქნათ, გადავანაწილოთ ესე, გოხდათ აქ კიდე უნდა. აი აქ უნდა. მოდ ახლა ცოტა მოგხსოვოთ კიდევ და მე კიდე იქითაც გამამზადოთ და მე შეიძლება აქ არაფერი არ იყოს ის, რა ქვია, ბოლომდე გატენილი ბალში, მაგრამ მე მასეზავ, რა ქვია, მე გადაასწორებ, არ არის საჭირო რომ სულ იყოს ისეთი, თუმცა გატენილი ძალიან ლამაზი გული გამოდის. აი ასე. აი ესე. მე რადგან მაქვს ეს დაჭრილი, ამას რაც მაქვს ჩავალაგე, ჩავტენი ამაში ისე. კარგად. აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ამ გულებზე ცოტა წრილად დავჭერი და ჩატენვის დროს ძალიან გავწვალდი და მივხვდი, რომ არ არის აუცილებელი მაინცამაინც ძალიან წრილად დაჭრა. ესეც ძალიან ლამაზია და ესეც კარგად, უფრო კარგად დგება ბალიში. აი ასე. აი ნახეთ, всё. ეხლა აი ესეც შევაერთოთ ერთმანეთთან და დამთავრდება ჩვენი ბალიში. ხო. აი ასეთი რაღაცა გავაკეთე. მგონი მოგეწონათ ეს ჩემი გულის მოქსოვა, ჩემი ვიდეო. არი ფიქრობთ რომ ესე წრულმან რაღაცებზე ვითვარ დაკავებული. მე კაბებს და ჟაკეტებს და რაღაცებს ვქსოვ აი ეს ნაღით. მით რა ქვია. ნუცა მაკრატელი შენამაცალი მომიტანებებო მანდროდევს. ხო და ვაკეთებ ამას, მაგრამ ხო ვერ მოვახერხე ვიდეოს გადაღება, რანაირად გადავიღო ვერ მივაგენი. რაღაცა სხვანაირად მიდევს ახლა ეს ვიდეო, იმედია კარგად ჩანს გადაღების პროცესი. აი ასეთი, ნახეთ, ეს გავასწოროთ ასე. ნახეთ თქვენს თვალწინ როგორი კარგი და ლამაზი გამოვიდა. აი ეს, ნახეთ შვენი. აი, მე და თქვენ ერთად როგორი ბალიში გავაკეთეთ. ნახეთ, აქედან ყვითელი, აქედან წითელი, არაჩვეულებრივი. აი ასე. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა, თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო. დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ, თუ გნებავთ აუცილებლად ჩავწერ როგორ გსოვ, რას გსოვ, რამდენი თვალი უნდა, როგორ უნდა. და ვითანამშრომლოთ, ვიურთიერთოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.